მოგესალმებით. დღეს მართლა საოცარ ამდორში ვიჭრებით. აი როგორ შეძლო საბჭოთა კავშირმა რომ მეორე მსოფლიო ომის მერე, ასე ელვისის სწრაფით შეექმნა ატომური ბომბი. ჩვენი ამოცანა რომ გავიგოთ არა მარტო ის თუ რა მოხდა, არამედ უფრო როგორ, აი რა მეთოდები, რა სტრატეგიები გამოიყენეს და განსაკუთრებით ლავრენტი ბერიას როლი ამ ყველაფერში. მის ხელმძღვანელობას გულისხმობ. დიახ, ეს ისტორია, რომელიც აი მართლა სავსეა ფარული დეტალებით. ჩვენ ვეცდებით რომ ფარ დავხადოთ, თუ როგორ დაიგეგმა ეს ყველაფერი, როგორ განხორციელდა ეს წარმოუდგენელი მასშტაბის პროექტი და ხო აქცენტი გვექნება ორგანიზაციულ მხარეზე და მეთოდებზე. ვნახოთ, რას გავიგებთ. ხო, ანუ ეს ყველაფერი როგორც ჩანს, აი ომი რო დამთავრდა, თითქმის ეგრევე დაიწყო არა, აი თქვენს მასალებში ვკითხულობთ რომ საბჭოთა მეცნიერები, ნუ მაგალითად გიორგი ფლიოროვი, უკვე 45-ის მაისში გერმანიაში არიან. და თან რითი გაიგერის მრიცხველებით ეძებენ რაღაც კვალს გერმანული პროგრამის. და თან სამხედრო ტყვეებსაც ასე ვთქვათ ფილტრავენ ინფორმაციისთვის. ეს ხომ თავიდანვე გვაჩვენებს რომ მარტო მეცნიერებაზე არ იყო საუბარი, აშკარად. მართალია. და აი მანდ უკვე შემოდის თავარი მოტამაშე რა. შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატი, NKVD, სტალინის ხო აი ეს ყოვლის შემძლე უწყება. აი მაგათი ჩართულობა როგორც ჩანს თავიდანვე იყო საკვანძო. პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი აბრაამ ზავენიაგინი სწორედ NKVD-ს მაღალჩინოსანი იყო. მეცხრე მთავარი სამმართველოს უფროსი. და ეს სამმართველო საინტერესოა რომ პირდაპირ გულაგის იმ ნაწილს კურირებდა სამთო მეტალურგიულს, გულგემპ ერქვა. ანუ ურანის მოპოვება და ეს ყველაფერი თავიდანვე მაგათ ხელში აღმოჩნდა ლოგისტიკა. გასაგებია. ანუ NKVD-ს მთელი რესურსი, დაზვერვა, იქნება კონტროლი, ბანაკებიდან მუშახელი, მასალები, ყველაფერი ამ პროექტს მოხმარდა თავიდანვე. აი ჩანაწერებში არის აღწერილი სპეციალური საძიებო ჯგუფები გერმანიაში წარმოგიდგენიათ. ზოგჯერ სამხედრო ფორმაში გამოწყობილი მეცნიერები, კიკოინი, ხარიტონი. დადიან ზავენიაგინთან ერთად და ეძებენ არა მარტო სხვა მეცნიერებს, არამედ აპარატურას, მასალებს, ნუ ფაქტობრივად ყველაფერს, რასაც კი რამე ფასი ქონდა პროექტისთვის. ზუსტად. ეს იყო ტროფეების ბრიგადების პრინციპი. ოღონდ ატომური პროექტისთვის რა. ყველაფერი ღირებული გერმანიიდან გადმოჰქონდათ საბჭოთა კავშირში. მაგრამ აი განსაკუთრებული ნადირობა მაინც გერმანელ სპეციალისტებზე იყო. აი მანფრედ ფონ არდენეზიან ახსენები. ზავენიაგინი პირდაპირ სთავაზობს რომ წამოდიდა სესერკეში მთელ ინსტიტუტს დაგიარსებდო. ან ნიკოლაუს რილი, რომელიც გერმანიაში ურანის წარმოების მთავარი კაცი იყო. ისიც დაარწმუნეს რომ ეთანამშრომლა. ეს დარწმუნება საინტერესოა. რამდენად ნებაყოფილობითი იყო. წყაროებში არის მინიშნებები რომ ბევრისთვის ეს უბრალოდ, ნუ შიმშილისგან თავის დაღწევა იყო იმ პოსტსამხედრო ქაოსში. ფირდებოდნენ რაღაც მოკლე კონტრაქტებს, მაგრამ ხშირად ეს წლობით გრძელდებოდა მერე და ამის კულმინაცია იყო ხო ოპერაცია ოსო ავიახიმი. 46 ოქტომბერი. აი წარმოგიდგენიათ ივან სეროვის ხელმძღვანელობით ათასობით გერმანელი სპეციალისტი ოჯახებიანად თავის აპარატურასთან ერთად ფაქტობრივად ერთ ღამეში გადაასახლეს სესარკეში, რაც კინოსცენას გავს მართლა. კი, ნამდვილად. და აი ამ ფონზე ხდება ჰიროშიმა და ნაგასაკი. ამან პროცესი ნუ დრამატულად დააჩარა. ამბობენ სტალინის საშინელად განრისხდა და ბერიასგან, რომელიც უკვე პროექტის სრული ხელმძღვანელი იყო დანიშნული, მოითხოვა შედეგები, თანაც ელვისებული. ხო და ბერიამ და NKVD-მ კონტროლი კიდევ უფრო გაამკაცრეს. გერმანელი მეცნიერები მუშაობდნენ სრულ იზოლაციაში, კარგად დაცულ ობიექტებზე, შარაშკებს ეძახდნენ ხოლმე. ეს იყო განსაკუთრებული ტიპის ბანაკები რა, სადაც აი ასეთ მეცნიერებს და ინჟინერებს ამუშავებდნენ. და მათი ცოდნა მართლა გადამკვეთი აღმოჩნდა. აი მაგალითად რილმა და მისმა ჯგუფმა ამერიკული სმითის მოხსენება იყო საჯარო ხელმისაწვდომი და იქიდანაც კი გამოიყენეს ინფორმაცია რომ ურანის ოქსიდის წარმოება გაეუმჯობესებინათ. ასევე გერმანული ცოდნა განსაკუთრებით შტენბეკის ნაშრომები ძალიან დაეხმარა იზოტოპების გამდიდრების მეთოდების განვითარებას, აი დიფუზია, ცენტრიფუგა. ესენი ხომ უდიდესი ტექნოლოგიური ბარიერები იყო ბომბის შესაქმნელად. ანუ თუ შევაჯამებთ, რასაც ეს მასალები გვიჩვენებს. ბერიას მეთოდი იყო რა, რკინის ცენტრალიზებული კონტროლი, NKVD-ს სრული რესურსის გამოყენება დაზვერვიდან დაწყებული, გულაგის რესურსებით დამთავრებული. მერე გერმანული სამეცნიერო პოტენციალის მაქსიმალური გამოყენება. იქნება ეს დარწმუნება, ფულით მოხიბლა, თუ პირდაპირ იძულება და გადასახლება. და ამ ყველაფერს ზემოდან უმკაცრესი საიდუმლოების რეჟიმი. დიახ, ეგრეა. და ამას უნდა დავუმატოთ мотиваციის სისტემაც, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია მგონი. გერმანელ სპეციალისტებს საბჭოთა კოლეგებთან შედარებით ბევრად მაღალ ხელფასებს უხდიდნენ და წარმატებისთვის პრესტიჟულ სტალინურ პრემიებსაც კი აძლევდნენ. ანუ ეს იყო ძალიან რთული სისტემა, რომელიც აერთიანებდა იძულებას, სტიმულირებას, ურთულეს ლოგისტიკას, უსაფრთხოებას, ყველაფერი ერთი კონკრეტული მიზნისთვის, ბომბის შესაქმნელად. მეცნიერების დამსახურება ან მარტო დაზღვევის. ეს იყო პირველ რიგში გიგანტური ცენტრალურად მართული ორგანიზაციული ოპერაცია, სადაც ლავრენტი ბერიას ხელმძღვანელობით NKVD-მ ითამაშა აბსოლუტურად გადამწყვეტი როლი. აი რესურსების მობილიზაციაში, უცხოელი ექსპერტების მართვაში, პროცესის დაჩქარებაში. თქვენთვის აი ამ ყველაფრის ანალიზისას რა იყო ყველაზე საინტერესო ან მოულოდნელი? ნამდვილად, ეს ისტორია ბევრ კითხვას აჩენს. აი რამდენად შორს შეიძლება წავიდეს სახელმწიფო რომ ტექნოლოგიური გარღვევა მოახდინოს. რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ასეთი მკაცრად ცენტრალიზებული, შეუზღუდავი რესურსების მქონე და ზოგჯერ ხო აშკარად რეპრესიული მეთოდები. და რა თქმა უნდა არის სამის ფასი საბოლოოდ. საინტერესოა თქვენ როგორც მსმენელი, რას ფიქრობთ ამ მიდგომის ეფექტურობაზე, მის შედეგებზე, თუნდაც დღევანდელი გადმოსახედიდან?